Քალაქის ცენტრალური პარკის რეაბილიტაცია დაიწყო. Პირველ ეტაპზე აუთვისებელი ადგილის მოსუფთავება და გამზადება ხდება, სადაც განთავსდება კომბინირებული მინი სტადიონი და სკეიტბორდის მოედანი. Քალაქის მერი იმედოვნებს, რომ ეს პროექტი წარმატებულად გაგრძელდება. Ირინეს პარკთან დაკავშირებით უკვე სამუშაოები, პირველი სამუშაოები დაიწყო, ადგილის მოსწორება, მოწესრიგება იმისათვის, რომ სამუშაო ფრონტი გაიხსნას და უკვე ინტენსიურად წავიდეს სამუშაოები. ამიდიც ამის ხელის შემწყობია უკვე უახლოეს მომავალში, ეს დღეები შეიძლება ცოტა გაფუჭდეს ამინდი, მაგრამ საერთო ჯამში უკვე გამოზაფხულ და ზაფხულისკენ მივდივარ და იმედი მაქვს, რომ აღარ იქნება ხელის შემშლელი ფაქტორი და გამარჯვებული ფირმაც უკვე ადგილზია, სამუშაოები დაიწყეს და იმედი გვაქვს, რომ ძალიან წარმატებულად გაგრძელდება ეს სამუშაო. Ირინეს პარკის მოწყობის სამუშაოებს გლობალ სტანდარტჩენი ახორციელებს. Ქალაქის ცენტრალური პარკის რეაბილიტაციისთვის მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება. Ამჟამად მიმდინარეობს მიწის სამუშაოები, მოსამზადებელი სამუშაოები. ეს რომ დამთავრდება მიწის სამუშაოები, ამას მოყვება უკანმერებ. Კეთილმოწყობის სამუშაოებში შედის ბორდიურების მოწყობა, გამწვანების ზოლის გაკეთება, სკამეიკების მოწყობა, სკეიტბორდის გაკეთება, პატარა მინი სტადიონის გაკეთება კიდევ და უკანა მხარეს კეთება საპირფარეშო შენობა კეთილმოწყობილი. Მისაღები იქნება მოსახლეობისთვის და უკვე ეს არის მოსამზადებელი სამუშაო. ეხლა თუ მუშაობს აქ დაახლოებით 5-6 კაცი, მომავალში იმუშავებს 25-30 ადამიანი, 35-40 შეიძლება. Დასაქმდება ჯესტაფონის მოსახლეობა, რომელსაც ოჯახურად შეეწყობათ, ეკონომიკურად შეეწყობათ მათხელი და ანაზღაურებითაც იქნებიან გამოყოფილი. პროექტის ფარგლებში პარკში არსებული ფილები თანამედროვე ქვაფენილით შეიცვლება, მოეწყობა ახალი ბორდიურები, განახლდება განათების სისტემა, დამონტაჟდება ახალი თანამედროვე ტიპის ლამპიონები, ძველი სკამების ნაცვლად განთავსდება დეკორატიული სკამები, განახლდება სანაგვე ურნები. Კულტურისა და დასვენების პარკის რეაბილიტაცია საქართველოს რეგიონების ინტეგრირებული განვითარების პროგრამის ფარგლებში ხორციელდება და ევროკავშირის მიერ არის დაფინანსებული.